აი ხალხო, ის აი პრიჩო გავიკეთე თქვენთვის. ახლა უნდა მოგიყვეთ ერთი მოტიწებული ისტორია. ბოდიში რა ხრინწი მიხლაწინებს. ხო. ესე იგი, ხო მადლობა მიხდება, ხო. ესე იგი, მივდივართ მე და ჩემი განათლებული ბალღი, თქვენ იცით ახლა რომ მე ბალღი მყავს გაჩენილი და ბარემ განათლებული გავაჩინე რა. ხო და ერთი ქალბატონი მოგვიახლავდა იქა მერე სკვერში რომ ვტასაობდით მე და ჩემი ცუმცულიკო, ხო? გამარჯობა, გამარჯობა, ცოტა მოეთათუნა ბალხს ახლა. მიხარე ახლა ხო ჩემ შვილს არ უეფერებიან ახლა, ის არის კაი, რომ გაივლა და ზედარ შეხედავენ შენ შვილს. ისეთი ბინჯური დაზეზილები რო დაგყავთ ბალღები, ზოგიერთებს, ხო? გადაწკრიალებული მყავდა ბალღი. ხო და ისაო, როდის აყვაო, მეკითხება. მე ვიფიქრე, არა ვერაფერი ვერ ვიფიქრე, ესე სიმართლე რო გითხრათ რა. ხო და მერე მეორე პირი ვიფიქრე, რო ავდექი, მეთქი შარვალზე ხო არა ვყვა, ან კევა, ან რაღაცა დაკრობილი, მე რა ვიცი, ახლა გაიგე ახლა რა აყვა. ხო და არც იქით მივეღე თავი, არც აქეთ, ვითომ კითხვა ვერ გავიგე და ისაო, გოგონა როდის აყვაო? მანდ უკვე მივხვდი რომ გადამეკეტა. ვსიო, თვალები გამიფართოვდა. რომ ვერ გავიგე ახლა კითხვა და მოდი უთხარი ახლა შენ ადამიანი რომ კიდე ვერ გაიგე. არ მეტყვის ქალ კრუხ არა ხარ ხო? ხო და მე ვუთხარი, ბოდიში მეთქი რა. რამე ამყვა თქო, ასე ვშვები სახეზე. არა მაგას არ გიკეთო, როდის დარჩიო. ოხ მე მაღალო. სად დარჩი ქალბატონო მე ვუთხარი, აქ ეხლა მოვედი, აქ არ ვიყავი მე ვუთხარი. იქით ვცხოვრობ და ეხლა მოვედი, უიმე დედაო. ეს და გამიბრაზდა, როგორ ვერ გავიგე. ხო და ერთი პირი კი გამკრა გულში ნეტაო, სულ სხვა არ მეკითხება მეთქი, მაგრამ რა ვიცი ახლა ესე ეგ რა საკითხავია ხო? როდის აყვა, როდის დარჩი, რა გავიგო ახლა რას მეკითხები? ხო. უკვე რომ მიხვდა რომ მე ჩემი ნერვები აღარ ექვემდებარებოდა პატრონს, ბალღი რამდენი წლის არის? ოთხის ხდება მე ვუთხარი, ბალღზე მეკითხები ხო? მკითხე მერე შე კაი მამიდაშვილო, რა აყვა, რა დარჩი მე ვუთხარი მთელი მსოფლიოს რუკები წარმოვიდგინე თავში მე ვუთხარი, ნეტა რაც მეკითხება ლამის ჭექა გადავატრიალ რომ მე მკითხავა მე ვუთხარი ხო? დამშვიდო ვერ დავშვიდდები მე ვუთხარი, აი მე ძლივ დამაწყდა რა. ხალხო აყვა დარჩი გამიცეთ მამიდაშვილებს აღარ არის დრო რომ ნაგვის ურნაში მოვისროლოთ ეგ ტერმინოლოგია. რა არის გაფიცებთ მამით ჯერა ქალსა ვაფშე არ გიხდება ეგეთი ლაპარაკი როდის დარჩი? აი რა არის ახლა დარჩი? ანა როდის აყვა რა ამყვა? ხო? ისე რო ვთქვათ რა მანერვიულებს როდის აყვა პარასკევს. რა მნიშვნელობა აქვს ახლა შენთვის პარასკევს თუ შაბათ კვირას? უი დედა. ისე რო ვთქვათ რა მანერვიულებს, მაგრამ ხალხო ვიღაცა ხო უნდა ინერვიულოს ამაზეც ისეც მაქვს. დედამ გამომიგზავნა, მადლობა დედა. ბაი, დავიშალე ახლა ნერვები.